და რო ბანდიტებმა მისამართ არ ხიმკო. დღეს მოლო ვთამაშობთ Modern Combat Versus. შაბათი საღამოს, რომელსაც საათი არ ვიცი. 10:00 საათიდან და რა თქმა გამოწერა ძალიან ზეგლეგეს გააქტიურება. უწინომა დაიქო და ასე შემდეგ. თუნდა რანკებზეც თან დიდი ხანი არ გვითამაშია მეგობრებო. Loading. მიმდინარეობს თამაში შეკეთო. ველდებით. ვაშა უწია და დავიწყოთ ახალი გოლმა. მოკლედ ახალი ბევრი რაღაცები. ბევრი რაღაცები გავა. გამოვიდა და წავიდა მოკლედ თამაში. ვიდეო მოვუმოთ თამაში. შეგახსენებთ Modern Combat Versus-ი არის თამაში, რომელშიდაც შეგვიძლია სხვადასხვა პერსონაჟები ვითამაშოთ. გავერთოთ, დრო გავიყვანოთ, ასე ვითამაშოთ ონლაინში, ასე მეგობრებში. იუ გვაქვს გარკვეული ლეველი, ანუ რანკი და ამის მერე ჩვენ შევძლებთ ვითამაშოთ. ერთმანეთში ასე ონლაინში, მეგობრებო, ვითამაშოთ დროშებზე. როგორც ტანკ ონლაინ ისეთი ვარიანტია. Так, а дальше гуля до меня не царчим. А, что не ехали молоды, модель. Но вот сходов цалян карги, как это мой колеба. А себе базовый сагеба, а Б да С база купили. С база ку чвения. Официалурат. WTA СУДТА СЕРУЛИ. Сегодня мы чем персонаж шоуздра дронит мартва. Ну дронис H ანუ დრონს აქვს სპეციალური უნარი რომის მეშვეობით და ჩვენ შეგვიძლია გავააქტიუროთ ეს და ავიღოთ დრონის ეგრეთ წოდებული ძალა. HP-ს მომატება უფრო ეს ბოდიშით HP-ს მომატება. აი განახლებთ ახლა. 120 წელი შემთხვევაში ჩვენ დრონი ყავს და ეს ის მოვიწამლეთ სამკურნალო დრონი, რომ გამოვიძახოთ ის საჭიროებს დროს. დავაგდე. უი. ბუთი უნდა განდავაგდო. რიხსიო თუ რაცა ერთი. ანუ ერთი პერსონაჟი შეგვიძლია თამაშოთ, არა. სხვადასხვა რაუნდებში შეგვიძლია სხვადასხვა პერსონაჟები ვითამაშოთ, ამ პერსონაჟით შეგვიძლია მარტო მხოლოდ და მხოლოდ HP-ს მომატება და გაძლიერება ამ პერსონაჟის. 27 ლურჯები ლურჯი გუნდი აგებს, წითელი გუნდი იგებს. ჯერ ქულებით არის ბევრი. თამაში არის 100-მდე, რომელი გუნდის კი შეაგროვს 100 ქულას, ის გუნდი არის გამარჯვებული. მთლიანი რაუნდის და იმის შეიძლება მთელი ქულა. HP-ს მომატება ძალიან გჭირდებოდა. დაიდა. C
სებაზას დებეტაკეთ, მაგრამ ბებაზა არ. ბებაზა გვაქვს მარტო ჩვენ. იგი თუ არ მოხსნეს, კაია. 64-ით 36. ძალიან ცოტა. ცოტა იგი. ეჩ. ბებაზა ჩვენია. ფორმოსით, აუ, ამგან ეგენ 1-24 ქულა ჭირდება და მოგებულები არიან. არ უნდა მივიცეთ ეს 1 ქულა ქულაც. წინა შემთხვევაში წავაგებთ. აუ, ვსიო, წავაგეთ რა. 1 ქულაც და ვსიო, დამთავრდა რაუნდი. დეფაულტ. რიცხვდება წავაგებთ, იმიტომ რომ 50 ქულა გვაქვს. მეორე 50 ქულა გვჭირდებოდა. და ძალიან ცუდია. მაგრამ მეორე ადგილზე გავედით. ილებით. ეს კარგია, მაგრამ რაუნდი რო გაგემარჯვები, უფრო მაგარი იქნებოდა. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, ვინც ვიდეოს ახიტაც უყურებს და ლაივსაც ლაიქებს. გუშინდა ლაივს ვიდეოს, ანუ მე რო ჩავწერე ვიდეო და დავდები, მას ჰქონდა სულ რაღაც მხოლოდ მხოლოდ 4 ლაიქი. ამისთვისაც ძალიან უღრმეს დიდ მადლობას გეთით, ჯიგრები ხართ, მომწონ ხართ და გაფასებთ ჩემო გამომწერებო ასევე. ბევრი თბილი კომენტარები დაიწერა და ბევრი კარგი კომენტარები დაიწერა. აშიტაც მადლობას ვუხდი ჩემს გამომწერებს. რო გავაზერ, ისევ შეგვიმო. რო გავაზერთ, უფრო გამიხარდება. სტრიმზე უფრო მეტი შემართება ექნება, უფრო მეტი პოზიტივი. ანუ ჩემთვის მოგამოიცემა სტრიმს. რა ლამაზი გოგოა. სიამ პერსონაჟი თამაში. თამაში გოგონა ვარო, სამ პერსონაჟი არ გააძლიერებო, მანამდე ვარ გამეკარო ახალო. ლურჯებში ვარ, ისევე როგორც ყოველთვის. რამე ასო არ არის რომ გადავიდეთ იქით და ვეძებაგე როგორ ასოს. ასოც კიდევ რიპონა. და მომეზეთ ეგენ პერსონაჟი. აბაზა მოხსნეს, ცებაზა ჩვენია, ძალიან კარგია, ძალიან კარგია. ახლა ვახლობდები აბაზას. წავიდა. აი მეგობრებო, ეს თამაში ატომ მოასება. ეს თამაში იმიტომ მოასება, რომ თავისი სლომ უშენები, თავისი შუტინგ სფერო აქვს ასევე. შეგვიძლია ერთი და იგივე დებილურად ადგეზე არ ვიყოთ გაჩერილი და კარგი გრაფიკა ავიღოთ. ესო დავაწოთ HP დავიხილოთ. ასევე ჩემიანებაც მომეხმარენ და შეჯერებით საღო ჩვენ. ბებაზა ჩვენია. კარგია 19-12. დავაი რა. კარგია, მოვიგებთ თუ მევიგებთ, კარგია. HP ძალიან ცოტა მაქვს. დრონის გამიფუჭდა. დავეტაკოთ. ასევე HP თავისთავად ავტომატურად ივსება კიდეც თუ დროთან გამომავალში დავაცლით მას. შეახვარო. მოდი აქ. იესოს დაჭერის შემთხვევაში ვააქტიურებ ჩვენ სუპერ ძალას, რომელიც აქვს ჩვენს პერსონაჟის უნარს. იესოს ზერს
HP დახილვა და ასე შემდეგ. ხოლო პერსონაჟებს აქვს იასოზე და ენებული ფუნქცია, ასე შეგვიძლია სეტინგებს გადავაყენოთ სხვა იმას ღილაკზე, მაგრამ მე ეს ღილაკი მირჩევნი. დავტენოთ. იასოს დავაწვით. ცოტა გაუძლივდი მეგობრებო, არ მომაქვს უკვე არაფერი არ მჭირს. ასე ჩემს სამსახური მოითხოვს მაცივარში თავის შეყოფას და მაცივრის შევსებას. ამიტომ მაცივი კიდე თითქმის ფილტრებს ან თემა. მადლობა მას. მადლობა. ოჰო. მე პოსტა დამღლელს ამუშავო, ნაღდათ არა. აბაზა ჩემი გახდება, ახლა ორ წუთში ასე. ასე მეგობრებო, ყველაზე გველოდებათ ამ მეც ერთი სული მაქვს Minecraft-ის სტრიმი გავუშვათ. მაინც ვიგებთ აზრი 91-ით 19. 4 3 9 ქულით გიგები. ეახურები. ხო, ხოპატეთ, ცოტა რბილი თქვა მიყვა მგენისთვის. ახვარუკები. შე, სადღამოზები, დმას ვიჭიდა. ужас мне тлапуно მოვიგეთ. ძალიან კარგი. ვიქტორი, ძალიან კარგი. ძალიან გემრიელი. მეორე ადგილი. სახე ძალიან გემრიელად, კარგად თკბილად და უმტკივნეულად დაბეკავე მეორე ადგილი. რაშიდაც მადლობა ვიხდი საკუთარ თავს, რომ მასე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ მითამაშები ეს თამაში. ამ ისი შედეგადაც და მოვწყო თამაში და დავამატო თამაში ძლივს გავიხსენ. განვაახლოთ თამაში 10x-ი განვაახლოთ. იმდინარებს ხელთათმანის გააქტიურება. ხელთათმანს აქვს თავის სუპერ ძალა, რომელიც იმას პერსონაჟად დაუკავკეთებს ნებისმიერ იმას, მისი დარტყმის სიმძლავრე ან სიჩქარე. მოდი დავაყენოთ რაზე გვინდა 300. აი ამ ახალ პერსონაჟი დავაყენოთ სოდვა. სეილი. აა შეგვიძლია გავყიდოთ კიდეც. ნებისმიერნივთ. აა, გაყიდე, მე არ ვაპირებ გაყიდოს. მიღაც კიდევ ეთეში ის არია. გავთიშე თქვენ რა ფესეთი? ჩემი ხო იწერება, მეგონა ყულარ ვარ ვიწვალ, კი. ძევეს რეკლამაში წინ შეჭამეს. ხალი წავიდა. აუ, ახალი ნიღაშემე მივიდა. მასალერია ვიდეოს ვიწერ. კარგი.
ანუ ახლა ხეთლად ფანი. ეს კიდე დავასეირნოთ. Full save, save, sailor. What's some? Aha. Gwaqs 102 moneta მეგობრებო. Ხა. აქ არის ახალი ბათლები გამოსული, Modem Combat versus-ის. ჩემს და ყოველ გამომწერებო დღლიდეთ ლაიქს. ზო ბატონები აქ არის? ჩვენი ლერი გაბრაზებულა ჩვენზე მეგობრებო ჩვენი მოდერატორი ჩვენი იაბი ჩემი მოდერატორი ჩემი კუწურია შუშხუნა როგორც იცით კაი აი კაი ვიო უძელო ო დიდი ამა პატარაზე ისფის ჩვენი შუშხუნა მაინც რატო დავარქვი შუშხუნა და მეგონი სულ ბომბაჩკასავით ფეთქებად ხასიათზე და ბოლოს ხონდა გავარდეს ბომბაჩკა. აი ესე შუშხუნობს ხანახ. ხო და ნერ შემპიდა მეგონი ჩვენ მოდატრ შემპიდა გამოგიგზავნიო 1-4 პაჭკასო. და შენდე ეს ბომბაჩკას ლაპარაკი და ტროტილე გუშო ტროტილე რა ეს შეკრას ოცე ერთ პაჭკას დიც საღო ჩვენ ومش بني يا في اسبوع ده شورس يا فاسيان ابي اوه بودي شي ميغا ده 25 25 გასროლიანი ბომბაჭკებიც ამ მაშხალებიც შე ფული იკითხე თუ არა შო ბაზარზე რა ცარა იგია ქუთაიში შე ბოდი შეიხადე ქუთაის მაგარი მოხოდილია ბომბაჩკის ხრი მართლა მაგარი მოხოდილი არ ვაკებ ჩემ ქუთაის მაგრამ მე ვარ ვარ ვაკებ ჩემ ქუთაის მაგრამ შუ შავ ბაზარზე მინიმუმ ჩემ მეზობლებს შავ ბაზარზე არა მაგრამ იმნაირი პიროტექნიკა ქონდათ ხო მთელი მთელი იგი შაშაწი იმნაირი პიროტექნიკა ქონდა მთელი იგი აფეთქენ ჩამეიღენცა ბიჯო ასე რა არის ფიქრო ასე გადე იმენა რამ ხელა ბული ადიოდა ეციცა ასე ბული ადიოდა იმენა სადისტური ბული ადიოდა მოხ იმენა მეგობრებო რას გეტყვით ეციცით ახალ წელს მოდი პატარა შედარებას მოვიყვან და არ გეწყინოს ბატონო ლერი თბილისსა და ქუთაისში შორის გავაკეთებ განსხვავებას თბილისში უფრო ძვირია ცხოვრება ვიდრე ქუთაისში ქუთაისში უფრო იაფია იმიტომ რომ რაღაც გარკვეული დოზის შეღავათები გვაქვს მაგრამ თბილისში რატოა ძვირი თბილისში არის უფრო განვითარებული ცივილიზირებული ქალაქი სადაც არის ბევრი მოსახლეობა ინდუელები თურქები ჩინელები ბაცა და ერთი წამით არ მომდის სედმეტებს მა სიმართლეს ვლაპარაკობ და მოხოდილი თემა და მითუმეტეს ტრანსპორტიც გაძვირებულია პურიც გაძვირდა სიგარეტი მითუმეტეს გაძვირდა ნიხო ამას ფეხზე კიდე აი ლიშინა დარეწევა და დაენავღლება ფეხზე არ კიდია ცხოვრება რა მეც ვიგი მაგ მაგას მარა დაზუსაურო დაზემო ხსოვო ნახა ფილის ტრანსპორტირებაში უნდა გადაიხადო შენი პირი თქვი ახლა რაღის ტრანსპორტირება გითხარ გამომწე 50 ბუდიში მეიხადე ლარი ხო ე და მე ვარ დამნაშავე კიდო
ახლა მოდით ჩამოყალიბდეთ. ახლა ქუთაისის ფასებს გეტყვით. პატარა 23-ები და ამნაირი ტრანსპორტი ღირს 50 თეთრი, ორ კაცზე ლარი, სამ კაცზე ლარნახევარი. კაროჩე ეს ტრანსპორტი 23. არა ავტობუსები. მაგრამ შუდებს რა შეეხება 40 თეთრი. 40 თეთრი. ორმო რაო? ორმო ხო, მაგი ვამბო, მაგას ლაპარაკო მეც. ოდა ავტობუს 40 თეთრი. ასე ვისაც სტუდენტია, სტუდენტურიც მოქმედებს ჩვენთან. არა ბიჯოს. არი მოქმედებს ახლა. ხო. კიდე ესე ისა შეღავათი რომ როდესაც თბილია ქუთაისი რატო იცით? როდესაც ადამიანს თანხა არ აქვს ან გაჭირება მაგისი, შუ ადამიანები აძლევენ ხოლმე იმის თანხის იმ თანხას, ახან 20, ახან 30 თეთრი. ასე რომ თბილი ადამიანებიც მინახია. აი მას ვერ ვთქვი რომ თბილისში ქუთაისში ცუდი ადამიანები არიან და არ გამოლაცხა ჩემ პატარა ქუთაის იმის გულისა რომ ეს თუმად მოყარა და მას პინძლელი არა, არა ძმა. არ ვიფიქოთ მას. ბაზარი არა. ადა ზოგადად ექსპერიმენტი ჩატარდა ერთად გამავალ იმაზე და იმას ერთი კაცი ეხვეწება, ახალგაზრდა ბიჭი ეხვეწებოდა და ფშია დეიდა და თუ შეგიძლია კაცე უნებოდა თუ შეგიძლია რომ მომიტეხო პურიო ტიპს კონდა ერთი 6 პური არა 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 ტიპს კაცთან რო იყო კაცთან გაიხსენება მეო არა ხო მაგრამ რა ხთა ვეცით ძლიანა წეიღო ბიჭამა უთხრან იგიო ხო აი დედა წეიღე წეიღე ძეიდა წეიღო არა პრობლემა ახლა რა ხთა ვეცი ქუთაისში დრამატურია სიტუაცია. როდესაც ადამიანს არ აქვს ან დიდი რიგია და შენ გაქვს ერთი ცალი რაღაცა და ხალხი რიგში დგას. დღეს მქონდა ამ შემთხვევა არ დგან და მედოუთმე ერთ კაცს, ორ კაცს ამ ადამიანს და მე ადგენ და მოხუცი კაცი იყო ერთი ცალი და არ დგას იმუნ და დამით მოგზა. გამიდიო. პროსტა სამუშაო საათი დამთავრდა. ჩემი სამუშაო საათი დამთავრდა პროსტა 1 ლიტრიან ფანტა ვიყიდე სახლისთვის. ხო და მიდიო ბაზარი არაო. მოხდეს კაი ერთხელ. მაგრამ ხდება ასეთი სიტუაციებიც, როდესაც ადამიანი რაღაცას გეუბნება, აწონა შე რაღაცა, მე სხვა კიდე დაგამატებს და აგერია. ამ დროს დამნაშავე, იჩიდები შენ. მე აი ადამიანს ვიცოს ანაზღაურება თანხის, ანაზღაურება. ან კიდევ მეგობრებო მისი უკან დაბრუნება ამ პროდუქციის. მაგრამ ზოგადად შეცდომით ხო პროდუქციის დაბრუნება. მე მქონია მაგნა შემთხვევა და ასეთი რაღაცა მოხდა. როდესაც ადამიანებმა შემიყვანა შეცდომაში თავიდან სწორად გავუკეთე ის რაც მითხრენ. ხო და მე ორი ქალი იყო შეხოთაშორის, არ მინდა, არ მიცნო იმ ქალს. იმქალებს და მაგარი შეცდომადოვს ორი ხალ ხო კაი ბებია ჩემი სტოლა ხალხი ბებია ჩემი სტოლა ხალხი ხო ხო და აკეთებდი ასეთ რაღაცას აუწონე ხინკალი იყო რაღაცა 30 ცალი მითხრენ კი ბატონო თქო უწონე 30 ხინკალი ცალობაში ყიდებო 35 თეთრი ღირს და შემეშალ დაღლილი ვიყავ ანეროზობ რაღაც პატარა პრობლემები მქონდა ჩემი რომელსაც ვერ ვიტყვი ახლა. როგორი პრობლემა მქონდა და ვერ მოახერხე იმ მომენტში ძილ გვიანავ ზექი.
რაც პატარა მცირედი პრობლემები მქონდა საკუთარ პირადულ ცხოვრო პირადულ საქმე. ხო. მართლაც გეუბნები. ხო. ხო და შემეშალა და იმას შემეშალა. ო 25 თავიდან ვუთხარი 25-იანი მე და 35-იანი. ხო და საყოველდღე გამოთქვა რა იგიო შენო რანაირი მომხმე გიხარო კონსულტანტი ხარ თუ ვერ დამეხმარეთ ესე რომ თო მე ამაზე მქონდა გაკვირილიო მარტო პური და რაღაცა დაადგენ რიგში მდგომი ხალხი რომელსაც 24 საათი ყველა შეუზარებლად ვეხმარები ყველა პატივსე დაადგენ და ამგეს ამ ხალხს ამ ხალებს ერთი ამბავი დაუტიე დაუ დააწიეს ჩვენო ეგიო ეს ადამიანი უგვე მსახურებაო ჯიგრულადო გემრიელადო კარგადო და შენ ვინ ჯანდაბახარ ამნაირი ადამიანი ებოვში და ეგეც უშვებს შეცდომას და დაიწყო ჭყავილი ახლა ეგ იმი არ მინდა უნდა წადიო და დააბრუნეო წევე დავაბრუნე ხო, კაი არა ქნის. ხო და რა ხდება ხა მე? ბერეთ ფაკა. ხო, კაი. რა სიტყვიცი? ხო, გავაგძლე მე საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანობა თავავი და რა ხდება ხა ერთი ქალი გაჩერდა და ასე თქო იგივე ჩემი ზუბლებიო თუ არა რო ყოფილიყო სხვა ერთამას უუტეხავდიო მეორე თქო ასე რაღაცა მე იმიტომ იყო სამაღაზიაში შემოსვლაო რომ ეს ახალგაზრდა ბიჭიო მე მემსახურება ჯიგრულად კარგად და ყველაფერნაირადო მომწოს ამის მომსახურება რა მოხდა ადამიანებთან და შეიძლება ეგეც მე და სხვებიც აყვენ ამგენს ხო ი ადამიანი შეცდომებზე ძლიერდება შეცდომებზე ძლიერდება ხო ხო შეცდომებზე ვსწავლო მაგრამ სანამ ჩემ ტყავზე არ გამოვსადე მანამდე ვერ ვისწავლე ნორმალურად ასე რომ ახლა ვაკონტროლებ ყველაფერს მოვიგეთ თან ახლა მოვიგეთ და თან კაკრას დავამთავრებ ამით და გეტყვით იმას რომ ერთ რაღაცას ვთქვი სანამ დავამთავრებ ცხოვრებაში ვიმოგრებო არადოს რა ვისარ შემშურები არც გამ YouTube-ის მხრივ არც ჩემი ცხოვრების მხრივ რაც ყოფილა ყოფილა ესეთი მომენტები როდესაც ყოფილა 400-იაც და არავინ არავის და ლაპარაკი ამ სულებია მაგრამ გამოჩენილა ისეთი ადამიანები რომელსაც სურდა ჩემთან საუბარი და გამომიყვანენ ცუდ გამარებიდან ესეთ ადამიანების რაოდენობა დღესდღეობით საქართველოში არის ძალიან მცირე მცირე რატო გეუბნებით ისიც მეგობრებო იმიტომ რომ ადამიანობა დღევანდელი დროში დამთავრებულია და დაკარგულია ოდი ეს რაღაცას ვთქვით სანამ ადამიანებს ცოცხლები ვარ დედმანეთს პატივისცეთ გაუფრთხილდეთ და გვიყვარდეს ერთმანეთ ამ ცირედ ვიდეოთ იმე დავამთავრე ეს და თქვენ თვითონ გამოსათ ხო და გვიყვარდეს ერთმანეთი და არ განსოჯოთ ერთმანეთი გინდ ფულით გინდ მატერიალ შესაძლებლობები თავური ადამიანობა და მეობა კარგად იყავით და იმას გეტყვით ერთს რომ ადამიანების კატეგორია ბევრნაირია მაგრამ იმნაირი ადამიანები ვინც გორჩი დაგიდგება ცოტა ასე რომ გოუფრთხილდეთ ადამიანებს და გიყვარდეთ ერთმანეთი და აფასოთ ყველა ერთმანეთს კარგად იყავით მოთან ყველა ხიმ შევხვდებით ყველა ლაივზე